ზუგდიდში არიან წასულები და გორის ადგილობრივი თვითმართველობის წარმომადგენლები. გელა კაპანაძეა ეხლა ხაზზე საღამომშვიდობის ბატონო გელა, მოგესალმებით. ბატონო გელა, რო გითხრათ, რომ ვინ იმყოფებით პირველ რიგში და ვინ ახართ გორის თვითმართველობიდან, თანამდებობის პირებიდან წასულების ზუგდიდში და რატომ ხართ იქ? მე ვიმყოფებით თქვენი მონამორჩილი, ჩემს გარდა არის საკრებულოს ფრაქციის თავმჯდომარე ბატონი მიხეილ გოგინაშვილი და საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე ბატონი მარლენა ზირაძე. ყველა ჩვენთან ვართ ოფიციალურად შეგულებაში. ბუნებრივი ალბათ, რომ ჩვენ გვაქვს რაღაც გარკვეული ასე ვთქვათ გამოცდილება პარტიული მუშაობის კუთხით. გარდა ამისა, ბატონი გეგა ქართული ოცნების მერობის კანდიდატი არის ჩემი ასე ვთქვათ პირადი მეგობარიც. ყავს სამათესაო სამეგრელოში, მე თვითონ გარკვეული წლები მოღვაწეობდი სოხუმში და მაქვს აფხაზეთთან გარკვეულ ნაწილთანაც შეხება, ვიცნობ ამ მოსახლეობის დიდ ნაწილს და ასე ვთქვათ პირადი სურვილით იყო თხოვნაც და რა თქმა უნდა უარი არ მითხრია ჩვენ ამ თხოვნაზე ჩვენი გარკვეული გამოცდილება, რომ მოვახმაროთ ქართული ოცნების კანდიდატის გამარჯვებას. ეს ნიშნავს იმას, რომ ადგილზე უჭირს ქართულ ოცნებას, როდესაც სამაშველო რგოლი მათ შორის შესაძლებელია ცენტრალური როგორც წესი და როგორც პრაქტიკა გვიჩვენებს ხოლმე ცენტრალური და ასე ვთქვათ შტაბიდან მიდიან თბილისიდან, მაგრამ ის რომ საქართველოს რეგიონებიდან სხვა რეგიონში ასე ვთქვათ როგორც მაშველი რგოლით იმედი არ გამიპროტესტებთ ამ ფრაზას, სწორედ ასე იმყოფებით დღეს თქვენ იქ და რატომ გახდა საჭირო? ამ რეგალიებს ნამდვილად არ ვიღებ, მე კიდე ერთხელ ვასწორებ, რომ გარკვეული კონსულტაციების საჭიროება იყო თვითონ ჩვენსაგანს, ჩვენ ამ ადამიანებზე, მაგ ჩემს კოლეგებზე, მეგობრებზე, გორის წარმომადგენლებზე. აქვს გარკვეული ასე ვთქვათ პარტიული გამოცდილება, როგორც იურიდიულ თვალსაზრისით, ისევე სააგიტაციო მუშაობის თვალსაზრისით. ჩვენ მხოლოდ და მხოლოდ ერთგვარ კონსულტაციას უწევთ ადგილამდე, მაგრამ ამაში არაფერი წინააღმდეგობრივი არ არის. დიახ, რგოლის სტატუსი ცოტა გადაჭარბებულია, ნამდვილად სამეგრელოში ნამდვილად ნიჭიერი ხალხია, ჩვენი ჩარევის გარეშე გააკეთებს ორაცევნოს, უბრალოდ არის ტექნიკური საკითხები, რომელზეც ცოტა მეტი კონსულტირება ჭირდება. ანდაზა გამახსენდათ, ხო, ძაღლიშინა რო არ გოდა სანადიროდ გაბოტაო, ესეთი ანდაზა ხო გვაქვს კარგი და ეხლა გორის მუნიციპალიტეტის თვითმართველობიდან ვინც არიან წასულები, აი ზეთ გამოჭრილია ეს ანდაზა მათზე და რატო? მიშა გოგინაშვილი, მარლენ ნადირაძე, კაპანაძე, დაბისახელეთ ამ ადამიანებმა რა გააკეთეს გორისთვის? ამ ხელა ფრაქციის თავმჯდომარეებიანია, შესაბამისად ამ ადამიანებმა პირველი ტური გორში წააგეს, არანაირი გამოსაარჩევნო რომელ გამოცდილებაზეა ლაპარაკი ამ ადამიანებმა მარტო იციან რამდენად უნდა იყიდონ ამ ოფჩევენ, მეტი არაფერი არ იციან. იმ ფონზე, როდესაც ზუგდიდის არჩევნები არის ძალიან ცხელი წერტილი და რაც უფრო ახლოვდება ეს არჩევნები, ტემპერატურა იწევს და ეს გვაჩვენა იმან, რომ ქართული ოცნება ნერვების ომს განიცდის და ამან გამოიწვია ის პროვოკაციები, რაც მათ დადგეს იქ და მიგზავნეს მოქალაქეები. შესაბამისად, აქედან ნაცვლად ჩანს, რომ ქართული ოცნება შიდა ტაიმერის, რომელიც პარტიამ ჩაატარა და ყველა სხვა სტატისტიკით აგებს არჩევნებს. ეხლა, როდესაც გელა კაპანაძემ თქვა, რომ ჩვენო წავედით ახო აგიტაციის გასაწევად და კონსულტაციების გასაცემად, მე მინდა გითხრათ, რომ აი რა მშვიდობიანი პროცესები უნდა განახორციელონ იქ ამ ადამიანებმა, ვინც არის ლოგიკურად რა არის შეფასებული ყველა არჩევნები, ასე რომ მე მიუხედავად იმისა, რომ დღეს უკვე ახალწოვებაშია გადასული წინა საარჩევნო კამპანია და ოპოზიცია ცდილობს ხო რამენა ძალიან მუქფერებში დაანახოს მოსახლეობას, რომ აი არის ქადა ხელისუფლებას არავითარ შემთხვევაში არაწყობს ზედმეტი ხმაური, იმიტომ რომ არჩევნებს ისედაც იგებს, მინდა დავამშვიდო ოპოზიციას, რომ ყველა ოლქში ეს არჩევნები, შეხედული არჩევნები დამთავრდა. ძალიან მშვიდად, ძალიან გამჭვირვალე გარემოში ყველა ოლქში მოიგებს ქართული. არც ალბათონი თამარია და არც მე ვარ. კანონის უზენაესობა, რომელსაც ეს ხელისუფლება აღიარებს. კარგი, მოკლედ, მოკლედ მოусმინოთ არინას და დამთავრებთ ერთი წუთი ალბათონი არინა. ხელისუფლებამ გადასხა დესანტი ზუგდიდში. იძულებით ოპოზიციამაც გადასხა დესანტი ზუგდიდში. მთელი საქართველო იყო. დიახ, ასევე მეორე მხარე. და მთელი საქართველო იყრიდა. ამიტომ როგორც მოქალაქე ვთვლი, რომ უნდა ჩავიდე და რეალურად ნახო არჩევნები. ამ ყველაფერს უკავშირებ იმას, რომ მართველი პარტია ძალიან ეშინია არჩევნების წაგებისა და ამის გამო მობილიზაცია გაუკეთა თავის ხალხს და გადაანაცვლა სხვადასხვა მუნიციპალიტეტებში, რომ არჩევნები მოიგონ. მათ უნდათ რომ ყველანაირად
ეცადონ იმისთვის, რომ არჩევნები მოიგონ, იმიტომ რომ იციან, რომ ეს არჩევნები მათ წაგებული აქვს და იციან, რომ ქართული ხალხი არის ძალიან გონიერი და უკვე მათ მოტყუებებს და მათ ოცნებებს დაამსხვრევს და აირჩევენ ღირსეულ კანდიდატებს.